საქართველოსში გამოჩნდა კომპანია, რომელიც მხსნელად შეიძლება მოევლინოს ძალიან ბევრ ადამიანს, ადამიანს, რომელსაც აქვს პრობლემა, რომელსაც სახელად კიდე ერთხელ ვიტყვი, ქვია პრობლემური იპოთეკური სესხები. არის ხალხი, რომელიც კარგავს ბინებს და ძალიან მარტივ ენაზე, რო ვთქვათ, აუბედურებს თავის მომავალსაც, თავის აწყოს შესაბამისად და გამოჩნდა აგერ სფერო ჰოლდინგის ხალხი, რომელიც ამ პრობლემის მოგვარებას პირდება ასეთ ადამიანებს. არავის არ უსურებ, რომ ასეთ პრობლემის წინაშე დამდგარ იყოს, მაგრამ თუ ვინმე დგას მსგავსი პრობლემის წინაშე, მოდით სადეთ და მიაკითხეთ ამ კომპანიას, ანდეთ მას თქვენი ეს პრობლემის გადაწყვეტის შესაძლებლობა და ნახოთ, რომ გამოვა, ხო კარგი და დასაკარგიც ალბათ არაფერია, იმიტომ რომ რეალურად ეს ხალხი დახმარების ხელს გიწვდით.